ჩვენ ახლა მივალთ იმ ადგილას, სადაც მოხდა სწორედ ამ ფოტოს და ვიდეო კადრის გადაღება. ჰიტლერი მის ორ წარჩინებულ გენერალთან ერთად აი ამ მოაჯირთან დგას. ჰიტლერი. სწორედ ამ საკმაოდ ლამაზ პარკში იქნება გადაღებული სცენა, როდესაც ერთმანეთს ხვდებიან პიერ ჟოდონი და ექვთიმე და ჟოდონი ატყობინებს. Ექვთიმეს რომ ქართული განძი, რომელიც ინახებოდა პარიზის უპატრონო განძსაცავში, საკმაოდ დიდი საფრთხის ქვეშ არის, რადგან ფაშისტები აპირებენ მის ხელში ჩაგდებას. და ის სიცოცხლის რისკის ფასად ეხმარება ექვთიმეს, რომ გადაიტანო ქართული განძი ვერსალის სარდაფებში. ალექსანდრე სავანელი, ცხოვრობ ბელგიაში, ვასრულებ პოლკოვნიკ ვაჩაძის როლს მხატვრულ ფილმში „ექვთიმე“, რომელიც იყო სალომე ოგულენსკაია დადიანის ადვოკატი. ჩვენ ამ წუთას ვიმყოფებით მონმარტრის ცნობილ მოედანზე, სადაც ძალზე ცნობილი მხატვრები იწყებდნენ თავის პირველ ნაბიჯებს. გამარჯობა. ჩვენ ახლა შევდივართ იქ, სადაც ექვთიმე თაბაიშვილი ცხოვრობს, ერთ-ერთ ოთახში. და როგორი მაგარი განცდა აქვს პირადად შემთხვევის, რომ არა ექვთიმე თაბაიშვილი ასე ადიოდა იმენზე. ჩვენ ახლა შევდივართ ექვთიმე თაბაიშვილის საცხოვრებელის ერთ ოთახში, რომელშიც ის და ნინო ცხოვრობდნენ და ექვთიმე თავის მოღვაწეობას აქ ახორციელებდა. ახლაც აი ეს ისტორიული მომენტია და გულის ფანცკალით შემოვედი, რადგან ექვთიმეს აურატრიალებს და საკმაოდ საინტერესო ოთახია. ექვთიმე თაყაიშვილის ორი ოთახია ჯერა, ეს არის ერთ-ერთი მათ შორის. ყველა ადამიანი მითავს ცხოვრობდა, ძველი მიგრანტები ჰქონდათ პატარა მიწის მონაკვეთი, სადაც ბოსტანს აწარმოებდნენ. Ça qui a qu'il bostani, kho? Oui, c'était par là-bas, oui, je sais pas. Pas si grand, ça c'est grand. Ah non, mis Ezos bostans ulida taqaishvilebi, romlebits ai insanshi tskhoben. Da chven filmshits kalbotoni mitsa taqaishvilis shoblebi ikne. Arian romlebits რომლებსაც შეაქვთ ექვთიმესთან ხანდახან საჭმელი. მეორე მხრიდან შევდივართ და მართლაც რომ საკმაოდ ლამაზი ტერიტორია. არაჩვეულებრივი ადგილი არის. და ჩვენ დღეს მოგვეცა შესაძლებლობა, რომ გვენახა თუ რა ხდებოდა იმ პერიოდში, როგორ ტერიტორიაზე ცხოვრობდნენ, რა ოთახები იყო და თითქმის შენარჩუნებული არის ის ძველი სტილი, რაც საკმაოდ გამოგვადგენდა ფილმის შექმნის პროცესში. და ეს არის მთავარი დარბაზი, სადაც შეგვიძლია განახოთ, სადაც არის განთავსებული დამოუკიდებლობის აქტის ნოე ჯორდანია, ნოე რამიშვილი. ეს არის დამოუკიდებლობის აქტი, ხელმოწერილი, ძველი ქართული დროშა და ახალი ქართული დროშა. უმაგრესია, ეს არის ვიქტორ ნოზაძის სასაფლაო, უმაგრესი ადამიანი, პიროვნება და ქართველი, ყოველთვის ყოველთვის ყველაზე მაგარი გამშიფრავი, ისე ვთქვათ. აი ეს არის რამიშვილი, ნოე რამიშვილი. აქ ისევ ქართველები იწერდნენ.